ლუი ვიტონის ომბრე ნომადი, მამთაბარი აჩრდილა წოდებული სურნელი. მასში შემავალი იშვიათი და ძვირფასი ესენცია უდი სპეციალურად ბანგლადეშიდანაა, რომლის დამუშავებაც წლების მანძილზე მიმდინარეობს, რათა მიიღონ ამ ინგრედიენტის სწორი ჟღერადობი. აფრქვევს ხის არომატს, რომელსაც თან ახლავს პიკანტური ნოტები და ტყავის აქცენტები. პარფიუმერ ჟაკ კავალიე-ბელეტროდის ჩანაფიქრიც სწორედ ასეთი იყო: შეექმნა აღმოსავლური სურნელი, რომლის შეფასება და ზუსტი ანალიზით შეეძლებოდათ მხოლოდ ჭეშმარიტ პარფიუმერული ხელოვნების მიმდევრებსა და მოყვარულებს. სუნამოს გაფრქვევისთანავე იგრძნობთ იდეალურ შერწყმას ისეთი ინგრედიენტებისა, როგორებიცაა საკმეველი, შოვა, ვარდი, შაფრანი, უდი. ეს მცირე ჩამონათვალია, რომელიც სუნამოს სდენს დამადროებლად ლამაზ აღმოსავლურ არომატსა და მკვეთრ დამახასიათებელ ცეცხლოვან ელფერს. სუნამოში გამოყენებული თითოეული ინგრედიენტი უმაღლესი ხარისხისაა და ოქროზე ძვირი ცღირს. მილილიტრობით შესაძენად ეწვიეთ ჩვენს საიტს ან მოგვწერეთ პირად შეჭყვავებინებაში.